Სესკაში გაიმართა ბრიფინგი, უკვე მისული არის ხმამისა 1,94,827-მა ამომრჩეველმა, აქტივობამ შეადგინა 41,62%, ეს არის 3 საათის მონაცემები და ეხლა ერთ-ერთს ვაგრძელებთ ისევ სტუმრებთან ერთად, სტუმრებს უნდა ვუმასპინძლოთ, სტუდიაში გვერდდებიან საერთაშორისო სავაჭრო პალატის თავმჯდომარე ფადი ასლი და ადვოკატი ჯონასი და ჩემთან ერთად არის ელენე კვანჭელაშვილიც, BMG-ის ინგლისურენოვანი რედაქციის რედაქტორი. და მასთან ერთად წარუძღების სწორედ ამ ბლოგს მოგესალმებით ბატონებო, ძალიან დიდი მადლობა რომ შემოგვიერთდით. პირველ რიგში მე დავსვამ ალბათ კითხვას, თქვენი აზრით, თქვენი როგორ ფიქრობთ, რა არის დღეს საქართველოს მოქალაქეებისთვის მთავარი არჩევანი, რა უნდა აირჩიოს საქართველოს მოქალაქეებმა? Well, I think it's very clear that this is an election about whether Georgia ეს არის არჩევნები, როდესაც დღის საკითხში დგას საქართველოს დარჩება კვლავ დასავლეთზე ორიენტირებული ქვეყანა თუ დაუბრუნდება რუსეთის გავლენის სფეროს. ქართული ოცნება უკანასკნელი პერიოდის განმავლობაში იტყუებოდა, ამბობდნენ რომ ისინი მაინც ემხრობოდნენ ევროკავშირში გაწევრიანებას, ამბობდნენ იმაზე რომ მათ ჰქონდათ მიმდინარე მოლაპარაკებები ამერიკის შეერთებულ შტატებთან, ასე შემდეგ. ეს არ არის სიმართლე, თუ ისინი გააგრძელებენ ტრაექტორიის ცვლას, მაშინ გაგუჩნდება დასავლეთთან ურთიერთობა, დავკარგავთ მათგან დაფინანსებას და ეს ქვეყანა დამოკიდებულია ამ დაფინანსებაზე უკვე მრავალი წელია და საკმაოდ ცალსახაა რეტორიკიდან, ისევე როგორც მათი ქმედებებიდან, რომ მათ პირი იბრუნეს რუსეთისაკენ, რუსეთის გავლენის სფეროსაკენ. შესაბამისად, ეს არის არჩევნები, სადაც ხდება არჩევანი საქართველოს სუვერენულობისა და თავისუფლების სასარგებლოდ. მე ვეთანხმები ჩემს კოლეგას ბატონ ტედს. The choice is between remaining in poverty for a very long period of time in case Georgian dream wins და მეორე მხარეს შორის ანუ სიგარიბე იმ შემთხვევაში თუ ქართული ოცნება გაიმარჯვებს და კვლავ ჩავარდებით რუსეთის გავლენის სფეროში ან კეთილდღეობის საღმავლობა კლიანტში და პროდუქციის ზრდა მას შემდეგ რაც ევროკავშირთან მოლაპარაკებები გადაწყდება გადავა შემდეგ ეტაპზე განვითარების ფაზა რა თქმა უნდა გაიზრდება. საქართველოს ირჩევს კეთილდღეობასა და სიგარიბეს შორის. ეს არის მარტივი და არა აქვს მნიშვნელობა ქართული ოცნება რა ციფრებს გვიჩვენებს კლიანტში და პროდუქტის ზრდასთან და სხვა საკითხებთან კავშირებით. ეს არის აბსოლუტურად უმნიშვნელო. You will become rich. Mingle with the poor, you will become არსებობს ერთი ასეთი გამოთქმა, თუ კი დროს გაატარებ ღარიბებთან, შენ ღარიბი იქნები, თუ კი დიდ დროს გაატარებ დიდრებთან, თავადაც გამდიდრები. როდესაც დიდ დროს ატარებ რუსეთთან და ესეთ ქვეყნებთან, რომლებიც კიდევ უფრო ღარიბები არიან ვიდრე ჩვენ, გარკვეულწილად. არ გვაქვს არანაირი შანსი რომ დავადგეთ კეთილდღეობის გზას. მაშინ, როდესაც ჩვენი მეგობრები არიან ამერიკა, ევროკავშირი, თუ მათთან ვიქნებით, მაშინ რა თქმა უნდა, ცხოვრების სტანდარტი დრამატულად გაუმჯობესება. რუსეთი ძალიან დეტალურად ადევნებს ისევე როგორც მთელი მსოფლიო ამ არჩევნებს თვალყურს და მუდმივად გვეუბნებოდნენ რომ ეს არჩევნები იქნებოდა ფოკუსში და დღეს მთელი დღეა ვამონიტორებ მედიას, საერთაშორისო მედიას, გლობალურ გამოცემებს, როგორ აშუქებენ საქართველოს და ძალიან დიდი არის აქტივობა, ისევე როგორც საერთაშორისო მედიის და ჟურნალისტების წარმომადგენლობები საქართველოში ხო გუშინდლიდან ეს უკვე კარგად ჩანდა. რამდენად ჩართულები არიან ამ პროცესში, ამ დაკვირვების პროცესში ინვესტორები ფადი გიკავშირდებიან თუ არა, ICC-ის წევრი ინვესტორები სვამენ თუ არა კითხვებს და ისინიც დაინტერესებულები არიან თუ არა, როგორც თქვენ თქვით, რა გზას აირჩევს საბოლოო ჯამში საქართველოს. First of all, let's agree on one thing. პირველ რიგში მოდი შევთანხმდეთ ერთ რამაზე, რომ ჩვენ არ გვყავს ბევრი ინვესტორი საქართველოში. Since 2012, the government has been მოყოლებული მთავრობა საკმაოდ პროლად იყო განწყობილი ინვესტორების მიმართ. ერთადერთი ინვესტორები, რომლებიც დაგვრჩა საქართველოში, არიან ეს ადამიანები, რომლებსაც აქვს კავშირები მთავრობასთან, ან პარტნიორები მთავრობასთან აკავშირებულ ადამიანებთან. და რაც შეეხება უცხოელ ინვესტორებს, ყველა მათგანი ელოდება შედეგებს. თუ საქართველოში გაიმარჯვებს ოპოზიცია, მაშინ რა თქმა უნდა ეს აბსოლუტურად შეცვლის თამაშის წესებს და იქნება უზარმაზარი ინტერესი საქართველოს მიმართ. თუ ქართული ოცნება გაიმარჯვებს ღმერთმა დაგვიფაროს, მაშინ დავრჩებით იგივე დონეზე, რომელზეც ვიყავით, არაფერი წავა წინ.
colleagues of the government and some investors from the region and decided და შემდგომ გადაწყვეტილების მიღება. moving. შესაბამისად, ამჟამად Everyone is observing, ყველაფერი and უმოძრაოა, hopefully by tomorrow ყველანი morning we will აკურდებიან have a მიმდინარე clearer მოვლენებს picture და and then we will ხვალისათვის see საერთო better სურათს where we are დავინახავთ, heading. შემდეგ უკეთ ვნახავთ თუ სად ვიმყოფებით რეალურად. რა სჭირდება საქართველოს განვითარებისთვის, ესე იგი დავსვამ ამ კითხვას ჩვენ არაერთხელ გვისაუბრია ამაზე, მაგრამ კიდევ ერთხელ და აი ამ არჩევნებს თქვათ აი ამ განვითარების ტრაექტორიისთვისაც რა მნიშვნელობა აქვს ესეც რომ ვუთხრათ ჩვენს მაყურებელს. Yeah, so I'll mention two things that I think are about current circumstances. ამის გარემოებებს უკავშირდება ერთი ჩემმა მეგობარმა რაც აღნიშნა ბატონმა ფადიმ ბიზნესმენის ხელში ეკონომიკა უფრო და უფრო დახურული გახდა მისი კლანის ქვეშ და ესეთი კომპანიებიც კი რომლებიც დამოუკიდებლები არიან მისი კლანისაგან საბოლოო ჯამში იძულებულნი არიან მასთან თანამშრომლობენ. ამიტომ პირველი რამ რაც უნდა გაკეთდეს არის ამ სისტემის გახსნა და გადატვირთვა მთლიანი სისტემის რათა გაირღვეს ირღვეს ეს ბიზნეს კლანის მონოპოლია. Unfortunately, there's a history of that in Georgia, and I have to say that the prior government was also quite true that there was a lot of centralized control of ცენტრალიზებული კონტროლი ინვესტორებისა და აუცილებელია ამის გავიხედოთ და მევენდობი ოპოზიციას, დღევანდელ ოპოზიციას, რომელიც რეალურად აცნობიერებენ საჭიროა დახურული ეკონომიკისგან შორს წასვლა. ალბათ რაღაც ნაბიჯი იქნება ბუნებრივად მაკეთკენ, არა? Absolutely. Yes, absolutely, Yes, because there will not be any single individual and individual party in control. I also think that you've got far more people მე in ასევე this ვფიქრობ, რომ ამ ჯგუფში ძალიან ბევრი ადამიანია გაერთიანებული ყველა პარტიაში, მაგრამ განსაკუთრებით ნომერი 4 და ნომერი 9 არიან ადამიანები, რომლებსაც ესმის ბიზნესი, რომლებსაც ვიცნობდი ბიზნესის ფარგლებში და ნამდვილად ვიცი მათი კომპეტენტურობის შესახებ. მეორე ფაქტორი ამჟამინდელ სიტუაციებს, რაც უკავშირდება არის საერთაშორისო ფინანსური მხარდაჭერა. საქართველოს მთლიანად არის დაფინანსებული საერთაშორისო საფინანსო ინსტიტუტების მიერ ამერიკის შეერთებული შტატებისა და ევროკავშირის კონტროლის ქვეშ ინსტიტუტების და ეს არის მრავალმხრივი დახმარებები ისეთი ორგანიზაციებისგან, როგორც არის BRD, მსოფლიო ბანკი, IMF-ი, ასე შემდეგ. საქართველოს დაკარგავს ამ ყველაფერს. ამ დაფინანსებების უდიდესი ნაწილი უკვე შემცირდა და შეწყდა რთული ოცნების ქცევის გამო და თუ გაიმარჯვებს ამ არჩევნებში ნამდვილად არ იქნება ეს დაფინანსებები, შეწყდება ეს დაფინანსებები ჩამოთვლილი ორგანიზაციებისგან, ამიტომ როგორ განვითარდება ქვეყანა, ვერ განვითარდება უბრალოდ. რაც შეეხება პოზიტიურ ფაქტორებს, სამომავლოდ რა უნდა გაკეთდეს ამ ეტაპზე, ქვეყანაში არის ის, რომ უნდა წავიწიოთ წინ, გახორციელდეს ინფრასტრუქტურული პროექტები, რომლებზეც უკვე საუბარია მრავალი წელია. ერთ-ერთი მათგანი არის ღრმაწლოვანი პორტი შავ ზღვაზე, იქნება ეს ფოთში თუ იქნება ანაკლიაში, უმჯობესია თუ ანაკლიაში აშენდება, მაგრამ აუცილებელია არსებდეს ღრმაწლოვანი პორტი შავ ზღვაში და მთავრობა უნდა მიხედოს ამან. ამას მოჰყვა ძალიან სპეციალური განსაკუთრებული ეკონომიკური ზონის შექმნა, შესანიშნავი პროექტების განხორციელება, უზარმაზარი დასაქმების ადგილების უზარმაზარი ზრდა და ახალი პროექტები, ასევე ეს არის გაზის პროექტი, რომელიც უკავშირდება საქართველოს ენერგეტიკული უსაფრთხოების უზრუნველყოფას. ბოლოს საკითხი, რომელზეც მინდა ხაზგასმა და არის პრიორიტეტი ახალი მთავრობისათვის, არის განათლება სამუშაო ძალის. ყველა ვინც ბიზნესშია ჩართული საქართველოში, ყველა ვინც მუშაობს ოპერაციულ აქტივობებში, სავარაუდოდ მათ აწყდებით როგორც ტელევიზიაში, ასევე ახალი ამბების ბიზნესში, ვიცით რომ აწყდება პრობლემებს კვალიფიცირებული მუშახელის პოვნასთან დაკავშირებით. აუცილებელია ინვესტირება ტრენინგში, პრაქტიკული უნარების განვითარებაში. მე დავსვამ კითხვას შეიძლება ბატონ ფადი, მე მაინტერესებს თქვენი შეფასებით, გარკვეული საკანონმდებლო ცვლილებები ჭირდება დღეს ქვეყანას თუ უბრალოდ გარკვეულ ნაწილში პოლიტიკური ნების გამოხატვა, რომ ის ვითარება, რაც არის და რაზეც თქვენ ახლა ორივენი საუბრობთ, შეიცვალოს? Look, I'll tell you, you need both. ორივეა საჭირო.
if you do legislative changes and you don't have the political will, nothing will move. We will stay on paper. Everything is good on paper. Will end up like doing business of the World Bank. და ამას არანაირი აზრი არ ექნება. და ამის მაგალითები გვაქვს, როდესაც ფურცელზე ყველაფერი სრულყოფილია, მაგრამ პრაქტიკაში ყველაფერი ძალიან ცუდად ხდება. ჩემი აზრით, პირველი რამ, რაც ახალმა მთავრობამ უნდა გააკეთოს, არის რეფორმის ჩატარება სასამართლო სისტემაში. ეს არის ნომერ პირველი პრიორიტეტი, ხან ყველაფერი სხვაზე გადავალთ, რადგან სანამ სასამართლო არ არის დამოუკიდებელი, ქვეყანაში იარსებებს კორუფცია და ბიზნესებისათვის ჩვენ ვიცით, რომ ყველა ბიზნესი ერთთან სხვა ეტაპზე აუცილებლად შევა კომუნიკაციაში სასამართლოსთან. მოუწევს სასამართლოსთან საქმის დაჭერა და ბიზნესები თუ არ ენდობიან მოსამართლეებს, მაშინ ისინი დაეკონტაქტებიან ადამიანებს მთავრობიდან იმისათვის, რომ დაიცვან ისინი, მიუხედავად იმისა, მართლები არიან თუ არ არიან მართლები, რაც ფაქტობრივად ასაზრდოებს კორუფციას. ამიტომ პირველი რამ, რაც ახალმა მთავრობამ უნდა გააკეთოს, არის ის, რომ გაანთავისუფლოს რაკავებული თანამდებობიდან ყველა მიმდინარე მოსამართლე, დაიქიაოს ახალი მოსამართლეები, თუნდაც რამდენიმე თვე საქართველოში არ არსებობს მოსამართლეები, ეს არაფერს არ შეცვლის, რამდენიმე თვეში აუცილებელია მათი გადამზადება და ახალი სუფთა კეთილსინდისიერი მოსამართლეებით დაიწყოს შედგეს ახალი სისტემა და ზოგიერთი ახლანდელი მოსამართლეც ნამდვილად არის კეთილსინდისიერი, თუმცა მათი უმრავლესობა სამწუხაროდ არის მთავრობის კონტროლის ქვეშ. ამიტომ პირველი რამ, ჩემი აზრით, რაც უნდა გააკეთდეს, არის რეფორმის გატარება სასამართლო სისტემაში, შექმნა ახალი სამართლებრივი სისტემის, უნდა დავწყოთ იმაში, რომ არავინ გადაუხოს კორუფციისაკენ. ამის შემდეგ ყველაფერი მოწესრიგდება, რადგან როდესაც კანონის უზენაესობა არსებობს, ყველაფერი მუშაობს. სწორედ ამიტომ ვფიქრობ, რომ ეს უნდა იყოს საწყისი წერტილი. რეფორმებზე ვსაუბრობთ და განვითარებაზე და ხედვებზე, თუმცა არ ვიცი და მეთანხმებით თუ არა, ამ წინა საარჩევნო პერიოდში ყველაფერი ხდებოდა მაგის გარდა, ხომ? ანუ ბევრი, ესე ვთქვათ, პოლიტიკური ძალისგან პროგრამა საერთოდ არ გვინახავს რა არის და კომუნიკაციაშიც იშვიათად ჩვენ თუ არ დავპატიჟებდით და პროგრამაზე თუ არ დაუსვამდით კითხვებს, ეს კითხვები არ ისმება და უფრო მეტად, ესე ვთქვათ, ემოციურ პლანში მიდიოდა მსჯელობა და აი ამ მთავარ პლანში რუსეთი თუ ევროკავშირი და ზოგადად დასავლეთი. და რადგან ემოციები ვახსენეთ, თედმე მახსოვს ჩვენი ინტერვიუ მას შემდეგ, რაც თქვენ აქციების ორ ტრიალში მოყევით, საკმაოდ დაშავებული იყავით, ამიტომ მინდა რომ თქვენი პირადი ემოციებიც გითხრათ, რა განცდით და რა განწყობით და რა დამოკიდებულებით წახვედით დღეს საერთოდ ხმის მისაცემად. You notice that I always smile in a defensive reaction when this subject comes up. საუბარს და მინდა ასევე ჩემს მეგობარსაც გადავხადო what I witnessed in that process was, as long as I've lived in this country, which is 30 years, as long as I have witnessed both as a citizen and as a lawyer, how law enforcement acts and how the courts act, I was still incredibly shocked by what happened to me. The outrageous lawlessness of the beating itself, the fact that I was simply standing in the crowd and was grabbed and beaten up and shoved into the complete disregard of any rights. For which there has still been no accountability or responsibility. None of these police have been held accountable. And then there was the court process, which was something really incredible. And I had a very good lawyer by my side, ადვოკატი მყავდა სანდრო ბარამიძე, მეც ადვოკატი ვარ, თავად გამოვიყენეთ ყველა პროცედურული უფლება, რის გამოყენება შესაძლებელი იყო, რაც ნიშნავს იმას, რომ 6 თუ 8 მოსმენა ჩატარდა, მაგრამ ამას არანაირი მნიშვნელობა არ ჰქონდა, საბოლოოდ გადაწყვეტილება უბრალოდ გამოცხადა და წაჭრდა ეს ყველაფერს და ეს მოსამართლე ლეილა საგარეშვილი. Lying right in front of her, and we were able to prove they were lying. They were committing perjury. It's a crime, and they were doing it right in her court, and there was no doubt about it. Prosecutors were machine whipping them. We could contradict their statements with the metadata on my telephone showing that everything was saying was ყალბეს თავარი დოკუმენტები დაკავების ოქმი შეცვალეს როგორც დრო ასევე ლოკაცია ეს ძალიან კარგად ჩანდა დოკუმენტიდან და მოსამართლეს არ
გადაუსვამს არანაირი დამატებითი შეკითხვა ამასთან დაკავშირებით. ამიტომ ეჭვგარეშეა, რომ სახელმწიფოს უსაფრთხოების სერვისი, შინაგან საქმეთა სამინისტრო, სასამართლო არის აბსოლუტურად კორუმპირებული და არასოდეს ყოფილა სხვანაირად ამ ქვეყანაში არც ერთი მთავრობის ქვეშ. რამდენიმე მოსამართლე მაინც ჩანაცვლდა თუნდაც გასული უბრალოდ 90-იან წლებში 2000-იან წლებში როდესაც სააკაშვილი მოვიდა მანაც გაანთავისუფლა ასევე მოსამართლეების მთელი რიგი თუმცა საბოლოო ჯამში ისინი კვლავ შეუერთდნენ სისტემას და მოიპოვეს კონტროლი როგორც თქვენ აღნიშნეთ ძალიან რთულია კოალიციური მთავრობისათვის რომელიც 3-4 პარტიისგან შედგება ამგვარი კონტროლი დააწესოს სამართლო სისტემაზე ვინაიდან ამ შემთხვევაში ძალაუფლება უფრო გადანაწილებული და ფრაგმენტირებულია რაც კარგია სწორედ ამისკენ მივისწრაფვით როდესაც საქმე ეხება დემოკრატიას რა თქმა უნდა პარტიებმა ერთმანეთთან უნდა თანამშრომლობდნენ და კანონის აღსრულების მთელი სტრუქტურა სწორედ ასე უნდა შეიქმნას honest, reliable and untainted people ხალხი უნდა იქნას განთავსებული მთავარ ადმინისტრაციებში. ისინი უნდა იყვნენ შინაგან საქმეთა მინისტრები, პროკურორები, ასევე საიდუმლო სამსახურის უფროსები. who are people that we know and can be relied upon to follow. ესენი არიან სწორედ ასეთი ადამიანები უნდა განათავსოთ პოზიციებზე. So I want to თქვენგან დავიწყებ რა არის თქვენი შთაბეჭდილებები, ანუ გარშემო რასაც უყურებთ, როგორი არის თქვენს გარშემო აქტივობა, უნდათ თუ არა ადამიანებს რომ წავიდნენ ხმა მისცენ და იყვნენ აი ამის ნაწილი, რასაც ქვია 2024 წლის არჩევნები, იმის მიუხედავად თუ როგორც თქვენ თქვით, როგორ საქართველოში გავიღვიძებთ ხვალ კვირას 27 ოქტომბერს. Look, there is a huge enthusiasm around. არსებობს უზარმაზარი ენთუზიაზმი, რომელსაც ვამჩნევ ჩემ გარშემო, მაგრამ ასევე ეს ადამიანები, რომლებიც ჩემ გარშემო არიან, ძირითადად ფიქრობენ ჩემსავით, ამიტომ სხვადასხვა კლასტერებიდან ადამიანებს უნდა დავაკვირდეთ. ამ ენთუზიაზმი ნამდვილად არსებობს, ასევე არსებობს იმედი ცვლილებასთან დაკავშირებით და მინდა ასევე ხაზი გავუსვა და მადლობა ხაზგასმით გადაუხადო პრეზიდენტ ზურაბიშვილს, ვის გარეშეც ამ ყველაფრის მიღწევა იქნებოდა შეუძლებელი. Political parties from the opposition together is like trying to mix water and oil. I mean, it was almost impossible. And despite this, she managed to რაც თითქმის შეუძლებელი იყო ერთი შეხედვით, მან მოიფიქრა პროგრამა, მოიპოვა ნდობა დასავლეთისაგან, ისე როგორც ამ პარტიებისაგან და რაც მთავარია, მან მისცა ძალიან დიდი იმედი ადამიანებს, რომ ამის მიღწევა არის შესაძლებელი. სწორედ ამიტომ მიდიან ადამიანები დღესდღეობით საარჩევნო უბნებზე, რადგან მათ სჯერათ, რომ მათ ხმას აქვს მნიშვნელობა. Around me everyone is very enthusiastic. ჩემს გარშემო ნამდვილად ყველა არის ენთუზიაზმით ახსავსე, ყველას აქვს შეგრძნება, რომ ცვლილება აუცილებლად მოვა. ივანიშვილმაც კი როდესაც მისცა ინტერვიუ, იმედს თქვა, რომ ხალხი დაიღალა მათი ყურებით. და ეს მესმის, რადგან ნამდვილად დავიღალეთ მათი ყურებით. So change will happen. ცვლილება ნამდვილად მოხდება, იმედი მაქვს და მოდი ვნახოთ. და ბოლოს მინდა გითხოთ, საკუთარ პოლარიზებული არის ჩვენი საზოგადოება, დღევანდელ დღესაც იგრძნობა ეს პოლარიზაცია. თქვენი გადამოსახედა როგორ შეიძლება რომ ამ მიმართულებით გარკვეული პოზიტიური ნაბიჯები გადაიდგას? You know, the world is polarized today. სოფლიოც პოლარიზებულია დღეს. Among the EU points for Georgia, one of the ones that I thought, I'm sorry, was both silly and hypocritical was depolarization because ევროკავშირის პირობებს შორის ყველაზე ფარისელური რაც იყო ჩემი აზრით არის სწორედ დეპოლარიზაცია, იმიტომ რომ ევროკავშირის სახელმწიფოები ჩემი აზრით არიან ძალიან პოლარიზებულები. ინტენსიური პოლარიზაცია არის ხელშეწყობილი სოციალური მედიის მიერაც უკანასკნელი 12 წლის განმავლობაში, მაგრამ პოლარიზაცია ნორმალურია, როდესაც რთული საკითხების გადაწყვეტას ეხება საქმე. ანუ ბუნებრივად პოლარიზებულები გამოდივართ, არა? Right, exactly. And so I think that polarization is პოლარიზაცია არის აბსოლუტურად ნორმალური ფენომენი, როდესაც ძალიან მნიშვნელოვანი საკითხების გადაწყვეტას ეხება საქმე. პოლარიზაცია არის გენერირებული სოციალური მედიის მიერ, უფრო დაჩქარებული, უფრო დინამიკური და
გვიწევს რომ დავძლიოთ ეს ეფექტი. მე ასევე მინდა ხაზი გავუსვა იმას, რაზეც ისაუბრა ფადი პრეზიდენტ ჯუსუვაბიშვილის შესახებ. რასაც პირველად შეხვდით ახლობით 25 წლის წინ ამერიკის შეერთებულ შტატებში ნიუ-იორკში, როდესაც იყო ევროკავშირის დიპლომატი და ძალიან დიდი შტაბ-შტილება მოახდინა ჩემზე დიდი ხნის წინ, როდესაც შევხვდით. და საბოლოო ჯამში მან ბევრი ისეთი რამ გააკეთა, რასაც არ ვეთანხმები, ვერ ვიტყვი რომ გამოიჩინა დიდი პოლიტიკური გონი, მაგრამ ახლა მისი პოზიცია არის ძალიან ევროპული, უკანასკნელი რამდენიმე წლის განმავლობაში ის ცალსახად თამაშობს მნიშვნელოვან როლს და როდესაც მან გააკეთა ეს ცვლილება უკანასკნელი რამდენიმე წლის განმავლობაში ვთქვი რომ ის იქცეოდა სწორად და ეს უკავშირდება შეკითხვასაც პოლარიზაციის შეკითხვას, რადგან დიდწილად პრეზიდენტი და საპარლამენტო სისტემა ჩვენთვის სიმბოლურია ხო პრეზიდენტი ერთგვარი სიმბოლური ერთობი ნიშანი. მან კარგად გამოიყენა ეს პლატფორმა, ის არის ძალიან განათლებული ინტელექტუალი, რომელმაც იცის ქართული ისტორია, უკავშირდება ეს პირდაპირ მის წინათაობებსაც და მე ვფიქრობ რომ მან ქართველებს მისცა ერთგვარი სიმბოლო გააერთიანა ტრადიციული მახასიათებლები ქვეყნებს. მე ვეთანხმები ფადის რომ გააერთიანა მონოპოზიციური პარტიები, მოაწერინა ხელი პროგრამაზე, რომ შეგვიძლია ვისაუბროთ იმაზე, რამდენად მნიშვნელოვანია ეს პროგრამა, მაგრამ ფაქტია, რომ მათ სურდათ ვიღაცის დახმარება გაერთიანებაში. პოლარიზაცია ჩემი აზრით არის მოკლედ ნორმალური, როდესაც მნიშვნელოვან საკითხებს ეხება საქმე, ადამიანებმა ერთად უნდა ითანამშრომლონ, იპოვონ საერთო ნიადაგი და ზედმეტად არ გადაეტანონ ყურადღება სოციალურ მედიაზე. და ეს ნორმალურია, რომ ადამიანები შედიან ერთმანეთთან დისკუსიებში. იმედოვნ რომ მრავალ პარტიული პარლამენტი გვექნება. ძალიან დიდი მადლობა სტუმრობისთვის. ფადი ასლი და ჯონასი იყვნენ ჩვენი სტუმრები.